ვფიქრობ, რომ წინადვის ფესტივალის ეს სეზონი სრულყოფილი იყო. აქ ბევრი შემსრულებელი ჩამოვიდა და გაიმართა არაერთი შესანიშნავი კონცერტი. ჩემთვის ეს ძალიან კარგი ახალი გამოცდილება იყო. ამ ორ ადამიანთან ერთად შესრულებისას ძალიან დიდ ენერგიასა და სიხარულს ვგრძნობდი. მივიღე ძალიან დიდი ინსპირაცია. ყველაფრით ძალიან ისიამოვნე. ფიქრობ, რომ აქ განსაკუთრებული გარემოა. აქ პირველად ვარ, თუმცა 10 დღის განმავლობაში დავრჩი და მხოლოდ პოზიტიური განწყობა მაქვს. ჩემს შესანიშნავ კოლეგებთან, ჯინგთან და მარკთან ერთად მუშაობა ძალიან სასიამოვნო იყო. განსაკუთრებით კი ჩაიკოვსკის ბრწყინვალე ნაწარმოებით დაგვირგვინება. ეს პროექტი გავაკეთეთ შარშან მე და გიორგიმ და დავარქვით ადამიანის ხმა, რაც ყველაზე მეტად ვფიქრობ დროულია, იმიტომ რომ ადამიანის ხმა ყველაზე მნიშვნელოვანია და ამ შემთხვევაში ჩემი ხმაც და გიორგის ინსტრუმენტი ორივე ადამიანის ხმა არის. ჩვენ რითიც შეგვიძლია ყველაზე კარგად სცენიდან ვლაპარაკობთ და ვამბობთ ჩვენ სათქმელს, რაც შეეხება წინალის ფესტივალზე ყოფნას ძალიან დიდი პატივია, იმიტომ რომ ამ სცენაზე ისეთი მუსიკოსები არიან ყოველთვის და კლასიკური მუსიკა, რა თქმა უნდა, ნომერ პირველია ჩემთვის. ძალიან მიხარია, რომ ქართულ სიმღერასაც დაეთმო ადგილი და ეს აღმოჩნდი მე და ძალიან მიხარია, ვფიქრობ, კარგად ჩაიარა და ძალიან დიდი მადლობა ყველას.